ოშლი. შეგენაცვალე მამა, გააქანა ერთ კბეჩაზე 5 ლარი ღრანჭებში. შეგენაცვალე. უიმე. ცოტა წამიტანე, ცოტა და ისე შორს წავალ, ისე რომ მაგრად მოგენაკლები, მამი. დაწმელაპარაკები. სად მიდიხარ, მა? სად მიდი? ამერიკაში. ჩერეს კორსი. შეგენაცვალე, ჩერეს კორსი კი. ჩემი, მაგელანი ჩემი, კოლუმბი, მიკლუხო მაკლაი, რა ნიჭიერია. კორსიკით კი არა, მექსიკით არის, საცოდავო მაგ მექსიკით. ვაი, დედაშვილი ასე გავდეს, მე პირველად ნახე ძმა. დედაშვილი. სოლომონ მეფეს მიეცა ჩემი ცოდვა, პირველს არა, მეორეს. სოლომონთან რა გინდა ეხლა? მაგან აკრძალა ადამიანებით ვაჭრობა. მაგან თქვა ხო და ვირეკავდი ეხლა მას სტამბოლის ბაზარზე. კარგი ჯემალ, შენ კიდე რა მოგივიდა რა? ფიზიკურად მუშაობა არ შეუძლია დედა ენაცვალოს, თორე კი არ ეთაკილება. რას ლაპარაკობ? რა ფიზიკურად მუშაობა არ შეუძლია? გალო 12 ლიტრა ღვინო სვას და ერთი ხარის ბეჭი შეჭამა იმ დღეს. არც ერთი ბოის არ ექნება, იმდენი ხორცი გადამუშავებული, აბა რო იმ დღეს ჭამ. ო მამა მამა რა შემიძლია რა, გავთავდი კაცი. ბიჭი, გამარჯობა რა გიზა. ჯემა გამარჯოს. გეხოცები. ის მათხოვე მანქანას ვაკეთებ რა ქვევიდა. გეხოცები რა მათხოვე ზაბასკა საბურავი მინდა. სუხოი ამორტიზატორი დანგრატი, აკუმულატორი თავის პერე მიჩქები და დაკაბელებიც რომ მოყოლ და ის გლუჩიც მომეცი რა გეხოცები. შენ მანქანას აკეთებ თუ ახლა აწყობ თავიდან? სად აქვს მანქანა? ბოლოს როდის ნახე მანქანით? ა შენ ხო გაყიდი მანქანა ხო? გამოიწერეთ ემიგრანტ TV. მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.